მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა გააკეთე შენით. მე სალმე გეგეშიძე ვარ. დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია ნინა მასალკინა და ჩვენ ერთად შევეცდებით გავაკეთოთ უბის წიგნაკი. ნინა, მოგესალმებით და გთხოვ გითხრა რა მასალას გამოვიყენებთ უბის წიგნაკის გასაკეთებლად. გამარჯობათ. იმისთვის რომ გავაკეთოთ უბის წიგნაკი, დაგვჭირდება პაპიამაშეს მასა. დაგვჭირდება სახელსახოცები, დაგვჭირდება თეთრი წებო, მაკრატელი, ფუნჯები, საკანცელარიო დანა, ფურცლები და ძალიან ბევრი საღებავი, რომელსაც თქვენ გემოვნებით შეარჩევთ. და პირველ რიგში რითი ვიწყებთ? ანუ როგორ ვაკეთებთ ამ მასას? ეს მასა ძალიან მარტივად კეთდება. არის სხვადასხვა ვარიანტი პაპიამაშეს გასაკეთებლად რეცეპტის, მაგრამ მე ვიყენებ ყველაზე მარტივს. ეს არის ხელსახოცი, რომელიც სოლდება და იხევა წყალში, რბილდება თან და ამას ერევა თეთრი წებო. და ვიღებთ ზუსტად თეთრ მასას, რომელიც ძალიან ადვილად იხატება შემდეგ და ყველა საღებავს იღებს კარგად. პირველ რიგში რითი ვიწყებთ ციგნაკის გაკეთებას? ვიწყებთ ნებისმიერი მუყავს გახალდით, კარგი იქნება, თუ იქნება ფერადი. ჩვენ დღეს გვაქვს შერჩეული ასეთი ისფერი მუყაო. დიახ. ვიღებ საკანცელარიო დანას. ვკეცავთ ორად. სამას თქვენით განსაზღვროთ, რა ზომის გინდა იყოს ციგნაკი. ანუ გახალდი ნამდვილად საშუალებასაც მოყვეთ. აი მაგალითად ვაკეთებთ აი ასე. გვაქვს ყდა. გვაქვს ყდა. ეხლა ჩვენ წინასწარ ხვრეთ. დაგეხმარები მაშინ. ანუ ჩოლები საკანცელარიო სახლს, ხო? შუაში. მოდი მე მაშინ თან ფურცლებს გაგიხვით ამ უკვე ბოლნაში ჩასასვლელს. მაშინ ლამაზი იქნება თუ გააკეთებ ოდნავ დიდს. ჩვენ მანამდე აი ამ ფურცელზე ვაკეთებთ აი ასეთ რაღაცას. ფერის გაზავება ხდება აი ხელით. ძალიან ადვილია. კარგად ისევს. სასიამოვნო პროცესია. ანუ უკვე ზამასაში ვურებთ ფერს, ხო? კი. აი ჩვენი ფონიც მსად არის და ჩვენი სახის მასაც მსად არის. ფერები უკვე გასავებულია. და რას ვაკეთებ შემდეგ? უკვე დაგვაქ ყოველგვარი, ხო, რადგან ჩვენ უკვე მასაჟს გვაქვს წეპო, არ გჭირდება ცალკე თეთრი წეპოს დასმა კახალზე, პირდაპირ ვიღებ ამ მასას. აი ეს ნებისმიერ ადგილას, სადაც გვინდა ეს იყოს. ნინა, მე მორჩი დავჭერი ხახალდები და მგონი შენც მორჩი, ხო? უკვე პირველი ეტაპი. პირველი ეტაპი ფონი გაკეთებულია. ძალიან კარგი მწვანე ფერი გვაქვს ფონად. და რას ვაკეთებ შემდეგ? შემდეგ ვიღებთ აი ამ ბურთულას, ვარდისფერს და ვაკეთებ ძერწად სახეს. სახეს, ესე იგი ლაზე იქნება სახე. მე რას ვაკეთებ შემდეგ? დაგეხმარო ხახალდების გახვრეტაში თუ? კი, მოდი. აი ეს მოიტანე ხახალდები ახლას. მოდი ეს კახალდები გადაჭერი აი აქამდე. და წამოიღე. დახლებით აი აქა. და აი აქ გაგვიხვრი. ეხა წერწოთ სახეს. ძალიან მარტივად და თუ გვინდა რომ სწრაფად გაშრეს, იყოს თხელი ჩვენი ფენა. აქ შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი დასაბრტყელებელი. სადმე გავანაწილე და აქ იყოს.
კეთეთ. შეგვიძლია დავახუჭინოთ თვალები, შეგვიძლია გავახელინოთ. მე ამ შემთხვევაში ძინარეს ვაკეთებ. სახეს ძინარემ ზეთნახავს. ეს. ახლა გადავედი ტუჩებზე. ტუჩებზე ცოტა ინტენსიური ფერი დაიყოს. ამატებთ საღებავს. და გამოვიდა ესეთი ალისფერი ტუჩები. ჩრდილები რო გავუკეთოთ. ცოტა უფრო რეალისტური რო გავხატოთ. დავამატოთ ძალიან ცოტა. თუმცა ეს უნდა გავაკეთოთ სანამ მასა სველია, რადგან კარგად გაიჟღენთოს საღებავი. და შემდეგ ვამატებთ, ვაწოთებთ წყალს. შენ სალონ მანამდე შეგიძლია დამიჭირო წამწამები. ნინა, ეს არის ფერადი მავთული, ხო? დიახ. შავი ფერის, ისგანაც ვაკეთებთ წამწამებს. გაითვალისწინოთ რამდენიმე მილიმეტრი შევა თავში. ანუ არა. გავუკეთოთ თმაც. თმა გავუკეთოთ შეგვიძლია ლურჯი. ინტერესი იქნება. მე იპოტეჟური გოგონა გვეყოლა. თუ ბიჭი იქნება. არა, ციცალუჩება, გოგოკოს, ციცალუყება და ციცალუჩება. კარგი. ვიწყებ წამწამის დამაგრებას. ცოტა ფრთხილად ვაკეთებთ ამას. მოკლედ ძირითადი ნაწილი უკვე გამოვწერთ, ხო, როგორც ხდები და რა არის შემდეგი ეტაპი? შემდეგი ეტაპი არის ჩავოცოთ კაბა. დეკორატიული ქაღალდი ავიღოთ. გამჭვირვალე ბადეს ავიღოთ. კი, ჩვენ გვაქვს გამჭვირვალე ბადე. შეგვიძლია კამარიც გავუკეთოთ. დეტალები ყოველთვის მნიშვნელოვანია. აი, ძალიან ოდნავ ვაჭერთ და მოგვაქვს ჩვენი მასა, ისთვის რომ აი კიდეები დავამაგროთ. მომამზადეთ ესეთი მასა პაპიემაშეს, დავაკარით უკვე დაზე და ველოდებით მის გაშრობას დაახლოებით 20 წუთი, ხო? ნინა, გონი გაშრა ხო უკვე პაპიემაშეს? კი, ანუ სრულიად ფშრალი არ არის, მაგრამ საკმარისია. იმისთვის, რომ გავაფერადოთ თმა, რაღაც დეტალები დავამატოთ, ანუ ინტენსიური ფერები და შემდეგ დავიწყოთ აკინძვა. კარგი. საღებავში ძალიან კარგი იქნება თუ გაურევთ თეთრ წებოს, რადგან ის კიდევ უფრო გაამაგრებს ჩვენს საღებავს და იქნება კარგი ეფექტი, იპრიალებს უფრო. ისე ვიღებთ ჩვენ დაჭრილ წამებს, მორჩენილს, რამოდენიმეს და ვაკეთებთ ნებისმიერ ფორმის წარბებს. ეს. ეს. ვაცალოთ გაშრობა ისევ ჩვენ გოგონას, ვიწყებთ აკინძვას, ხო? კი. აი ესეთი ძაფი გვაქვს ამისთვის ჩვენ. მოდი მე აკინძავ ფურცლებს და შენ მანამდე თუ გინდა. კარგი. ვაცალოთ აი ეს სიფრცე გჭირდება. ნინა მე უკვე ავკინძა ფურცლები და მე მგონი უკვე შეგვიძლია დავამაგრო, ხო? ყდა. კი, მე შემოჭერი 17 ქაღალდი, ახლა დავამაგრებ ყდას და საბოლოო შტრიხსაც გლიტერებსაც მოვაყრით. მე შემოჭერი გამოდიოდეს სახატავი ქაღალდი დარჩენილი.
აი ჩვენი საპროდუქტი. და საბოლოო შტრიხი შენ როგორ თქვი, ამატეთ გლიტერს. შეგვიძლია ორივე ერთად გავაკეთოთ დიამონდებით. აი ესე. შევეცადოთ, რომ ჩვენს გოგონას არ მოიყაროს, შევეცადოთ, რომ იფონს. სანამ თქვენი ყდა არ არის ბოლომდე მშრალი, გლიტერები ძალიან ადვილად ჩაჯდება და არ მოშორდება. აი ესეთი არა ჩოვლებრივი უბის ციგნაკი გავაკეთეთ მედანინამ, რომელიც ალბათ ნებისმიერი ადამიანისთვის სასურველი საჩუქარი იქნება. თქვენ საოცრებლად სცადეთ და დარწმუნებულია რომ გამოგივათ. ეს იყო რუბრიკა გააკეთე შენით, მე გემშვიდობებით. Thank you.